ჯორბის ბუდეთ. ეს არის სოციალური საწარმო, რომელიც სოფელ სამშულდეში უზრუნველყოფს ტურისტებისთვის სხვადასხვა სერვისების მიწოდებას, როგორც არის ტურისტული საინფორმაციო ცენტრი, კვების ობიექტი, ტურების ორგანიზება ადგილზე, სამშულდის კანიონში ვიზიტი და ასევე ნაქალაქარის მონახულება. და გარდა ამისა აგროტური, რომელსაც თავაზობ სოფელში, რაც მოიცავს თონეში ლავაშის ცხობის და სხვადასხვა ადგილობრივი ნაწარმის შექმნის მასტერკლასებს. ესეთი ცენტრი აქამდე არ არსებობდა, სადაც ეს ყველაფერი კომპლექსურად იქნებოდა თავმოქცეული და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს ზუსტად ამიტომ შეგვექმნა, რომ მოთხოვნა იყო საგრანტო კომპონენტი, იყო გამოცხადებული საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის მიერ, ტრენინგები ჩაგვიტარდა, რის შემდეგაც ჩვენი საპროექტო იდეა უფრო მეტად დაიხვეწა, დაგვიფინანსეს ეს პროექტი და ევროკავშირის მხარდაჭერით ჩვენ შევძელთ, რომ ეს სივრცე გაგვეკეთებინა და აღჭურვილობა შევიძინეთ, ფაქტიურად ყველაფერი ინფრასტრუქტურა ევროკავშირის მხარდაჭერით არის შექმნილი. იქიდან გამომდინარე, რომ ადგილობრივი თემი ძირითადად ეთნიკურად სომხური თემი არის, გვინდა რომ ადგილზე ახალგაზრდები გადავამზადოთ იმისთვის, რომ იყვნენ გამყოლები, მაგალითად მცხობელებად ყავს ქალები აყვანილი, ასევე სხვადასხვა მასტერკლასებში ადგილობრივი ოჯახები უნდა დავიყენოთ გვერდში, იგივე ადგილობრივ ნაწარმს მათგან ვიყიდით და ეს რა თქმა უნდა დაეხმარება მათაც გაძლიერებაში, ხო, არა მარტო ეკონომიკურად, არამედ ზოგადად, იმიტომ რაღაც ყოველდღიურობა ერთნაირი არ ექნება სოფელში, ასევე აქ შემოსული თანხა და მოგება სრულიად მოხმარდება ამ მხარის განვითარებას და ასევე სოციალურ პროექტებს, რასაც უკვე თეთრი წყაროს ახალგაზრდული ცენტრი ახორციელებს. ევროკავშირის მხარდაჭერა ძალიან ბევრს ნიშნავს, რომ უფრო მეტად განვითარებული საზოგადოება ვიყვეთ, უფრო მეტად თანადგომი და თანასწორი საზოგადოება ვიყვეთ და უფრო მეტად სისტემურად დალაგებული იყოს ყველაფერი ჩვენთან. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი კარგი მაგალითი იმისა, რომ თემში ცვლილებები ამით დაიწყოს.